ელექტრონული არჩევნების შესახებ რა ინფორმაცია? აა საერთოდ არ მაინტერესებს. არ ვიცი ახლა ეს ელექტრონული, მე მგონი ვეღარც გააყალიბებს ვერც ერთი პარტია. პირადობა უნდა წარადგინო. ბიულეტინის რო აიღებ და ისა არ უნდა დაკეცო და მთლიანად უნდა გაის ჩადო ეს ისა და მოხაზო ერთი. არაფერი არ ვიცი. არიცით როგორ აძლევთ მას? არა, იქ გვასწავლია რომ ჩავალოთ. რა ვიცი შვილო კომპიუტერსთან მაინდამაინც არ მეგობრობ. რა ვიცი ახლა რა გავერკვევი ჯერ არ გავგვეულო არ ნამდვილად. ახლა ვგებულობ როგორ არ გვებულობ ტელევიზორს უსმენ, მაგრამ ახლა დაწვრილებით როგორ მოგიყვეთ რა და როგორ არის. ისმენეთ ელექტრონული არჩევნები. არაფერზე, არაფერ. არ ვიცი ვერ გეტყვით. არ ვიცით. არ ვიცი რა დახდებათ, არ ვიცით, ვერ გეტყვით რა. და იყო ესეთი და გავიარე ყვებში და რა რთული არისო. ავიღეთ ჩემი რაც მე რასაც ვიღებთ არჩევნების დროს და მივდივართ, ვაძლევთ ხმას და როდესაც გამოდივართ, იქ ხვდება კომპიუტერი, სადაც უნდა შეცვლდეს ეს ბარათი და შეცვლდება და შემდეგ გამოდიხართ ისეთ პრობლემას, ხო ისეთი არაფერი არ არის. გააფერადოთ მრგლად, რომელიც რომელსაც ვაძლევთ ხმას, ის უნდა შემოხაზო და გააფერადოთ. აი დაწვრილები ზუსტად არ ვიცი, ნამდვილად მე ემიგრაციაში ვიყავი და იქ რო ვიყავი და იქიდან უფრო კარგად გავერკვეოდი ამ საკითხში და ახლა არ ვიცი. უბრალოდ Skype-ით ალბათ. აა ტელეფონის საშუალებით ალბათ. ეს შემოხაზვა პირადად ადგილზე კი ვიცი რომ პირად ადგილზე გასაფერადებელია, მაგრამ ელექტრონულად ნამდვილად არ ვიცი. ჩვეულებრივად იქნება აიღებს შეავსებ რომელიც ძგინდა პარტია და ჩავაგდებ ეს გასაფერადებელი და დამთავრდება მაგით.